საქართველოს, აზერბაიჯანის და თურქეთის ერთობლივი სტრატეგიული პროექტი, რომელსაც ევროპასა და აზიას შორის დაკავშირებადობის გაძლიერებაში მნიშვნელოვანი როლი აქვს. ცოტა ხნის წინ ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო ხაზის ოფიციალური გახსნის ცერემონია გაიმართა, სადაც სიტყვით პრემიერ-მინისტრი, ეკონომიკის მინისტრი, ასევე აზერბაიჯანის რესპუბლიკის ციფრული განვითარების და ტრანსპორტის მინისტრი და თურქეთის რესპუბლიკის ტრანსპორტის და ინფრასტრუქტურის მინისტრი გამოვიდნენ. უფრო დეტალურად რა მნიშვნელობისაა აღნიშნული პროექტი, ნათია ქენქაძე გვეტყვის, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ნათია, ისმით. გახსნის ღონისძიება დასრულებულია საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა და ასევე სტუმრებმა, აზერბაიჯანისა და თურქეთის სატრანსპორტო მინისტრებმა ერთად დააჭირეს სიმბოლურად ხელი ღილაკს და ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალი ოფიციალურად გაიხსნა და შევიდა ექსპლუატაციაში. გახსნის ღონისძიება გაიმართა აქ, ახალქალაქის საერთაშორისო სარკინიგზო სადგურის სავაგონო დეპოში და როგორც ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციაში არის მოცემული, რეაბილიტაცია ჩაუტარდა 27 კილომეტრიან მონაკვეთს, რომელიც სრულად არის მორგებული თანამედროვე სტანდარტებს. მთლიანად მარაბდა-კარწახის სარკინიგზო მონაკვეთის სიგრძე საქართველოს ტერიტორიაზე არის მთლიანად არის 180, აქედან 153 კილომეტრი არის საქართველოს ტერიტორიაზე. აშენდა ახალი სარკინიგზო ხიდები, ასევე რეაბილიტაცია ჩაუტარდა ყველა მათგანს, რომელზეც გადის ეს სარკინიგზო მონაკვეთი და ეს რკინიგზა არის უკვე სრულად მზად იმისთვის, რომ შეასრულოს თავისი ფუნქცია და დააჩქაროს ტვირთების გადაზიდვა ევროპიდან აზიაში. მნიშვნელოვნად შეამცირებს ეს გადაზიდვების დროს. შეკრებილებს სიტყვით მიმართეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, ეკონომიკის მინისტრმა, ასევე აზერბაიჯანისა და თურქეთის მინისტრებმა სატრანსპორტო მიმართულებით. ყველა მათგანმა ბუნებრივია გაამახვილა ყურადღება ამ პროექტის მნიშვნელობაზე, მის მასშტაბურობაზე და იმაზე, თუ როგორ ზრდის ეს პროექტი რეგიონის მნიშვნელობას და კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს, თუ რა დიდი დატვირთვა აქვს ამ რეგიონს ევროპისა და აზიის დაკავშირებადობის კუთხით. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ კიდევ ერთი პროექტი გაიხსნა, რომელიც აახლოებს ევროპას აზიასთან და ხაზს უსვამს რეგიონის მნიშვნელობას. მისი თქმით, ეს არ არის მხოლოდ სარკინიგზო პროექტი, ის ხელს შეუწყობს კიდევ ახალი ინვესტიციების და მოზიდვას და ახალი მასშტაბური პროექტების განხორციელებას საქართველოსა და მის მეზობელ ქვეყნებში. რაც შეეხება სტუმრებს, მათაც რა თქმა უნდა ამ პროექტის მნიშვნელობაზე ისაუბრეს და ასევე ხაზი გაუსვეს იმას, რომ ეს საუკუნის პროექტი, როგორც ისინი უწოდებენ, ვერ განხორციელდებოდა, რომ არა სამივე ქვეყნის ხელისუფლების უმაღლესი პირების პირადი ჩართულობა, მათი მონდომება, ასევე აზერბაიჯანის მინისტრმა სატრანსპორტო მიმართულებით ხაზი გაუსვა პრემიერ-მინისტრის, საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბოლო ვიზიტს ბაქოში, სადაც უკვე საბოლოოდ შეთანხმდა ამ პროექტის ამოქმედება. თურქეთის სატრანსპორტო მინისტრმა კი განაცხადა, რომ ეს პროექტი კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის სტაბილურობა რეგიონში, კეთილმეზობლური ურთიერთობა ქვეყნებს შორის და ის, რომ მეზობელ ქვეყნებს ჰქონდეთ ერთნაირი ხედვები, ერთნაირი ინტერესები და მაქსიმალურად გამოიყენონ ეს არა მხოლოდ საკუთარი ქვეყნის, არამედ ზოგადად რეგიონის მნიშვნელობის ზრდისთვის. ეს არის ისტორიული მნიშვნელობის პროექტი. ეს არის საქართველოს, აზერბაიჯანისა და თურქეთის სტრატეგიული პარტნიორობისა და სამაგალითო თანამშრომლობის კიდევ ერთი ათელი მაგალითი. ეს სარკინიგზო ხაზი შუა დერეფნის განუყოფელი ნაწილია. შუა დერეფანს კი ევროპისა და აზიის დაკავშირებადობაში, როგორც მოგეხსენებათ, განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. მარშრუტის სრულად ამოქმედებით სარკინიგზო ხაზის გამტარუნარიანობა წელიწადში 5 მილიონ ტონას მიაღწევს, რაც მნიშვნელოვნად ზრდის ჩვენი რეგიონის სატრანზიტო შესაძლებლობებს და კიდევ უფრო აძლიერებს შუა დერეფნის კონკურენტუნარიანობას. ეს პროექტი კიდევ უფრო დიდ მნიშვნელობას იძენს გლობალური გამოწვევებისა და კრიზისების ფონზე, როდესაც საერთაშორისო სავაჭრო მარშრუტების დივერსიფიკაცია და უსაფრთხო სატრანსპორტო ქსელები ეკონომიკური განვითარების უმთავრესი წინაპირობებია. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო ხაზი კიდევ უფრო ახლოებს ევროპასა და აზიას და აძლიერებს ჩვენი რეგიონის სტრატეგიულ მნიშვნელობას მსოფლიოს სავაჭრო და ლოგისტიკურ ქსელში. ეს პროექტი წარმოადგენს ჩვენი სახელმწიფოების სტრატეგიული პარტნიორობის, საერთო ძალისხმევისა და გრძელვადიანი სახელმწიფოებრივი ხედვის თვალსაჩინო მაგალითი. განსაკუთრებით მოხარული ვარ, რომ დღევანდელ ღონისძიებას ესწრებიან ჩვენი პარტნიორი ქვეყნების წარმომადგენლები. გასული წლის განმავლობაში საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის ჭიდრო და შედეგზე ორიენტირებულმა თანამშრომლობამ შესაძლებელი გახადა ბაქო-თბილისი-ყარსის სრულფასოვან ექსპლუატაციაში მიღებისთვის საჭირო მნიშვნელოვანი საკითხების დროული გადაწყვეტა და წარმატებით დასრულება. ბაქო-თბილისი-ყარსის საქართველოს გრძელვადიანი სატრანსპორტო
ხედვის განუყოფელი ნაწილია. ანაკლიის ღრმაწყლოვან ნავსადგურთან, აღმოსავლეთ-დასავლეთ მაგისტრალთან, რკინიგზის მოდერნიზაციასა და სხვა მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებთან ერთად ეს ქმნის ახალ სატრანსპორტო არქიტექტურას, რომელიც აძლიერებს საქართველოს როლს, როგორც საიმედო პარტნიორის და ევროპასა და აზიას შორის სავაჭრო და სატრანსპორტო ნაკადების ერთ-ერთ მთავარ დამაკავშირებელ რგოლს. ამ დღეს ყველა დიდი სიხარულით ველოდებოდით ბაქო-თბილისი ყარსის პროექტი 2017 წელს ლენტის გაჭრით არ დაწყებულა. ეს პროექტი დაიწყო აზერბაიჯანის ეროვნული ლიდერის ჰეიდარ ალიევის სურვილით და ჰეიდარ ალიევმა უკვე იცოდა, რომ საქართველო, აზერბაიჯანი და თურქეთი იქნებოდნენ სტრატეგიული პარტნიორები. აზერბაიჯანის ეროვნული ლიდერი ხედავდა ამ პროექტის მომავალს და ბოლო 30 წელიწადში ჩვენ ვნახეთ თუ რამდენად მართალი იყო ჰეიდარ ალიევი. 2017 წელს საქართველოსა და აზერბაიჯანის წარმომადგენლები შეხვდნენ ერთმანეთს და ამ პროექტის საწყისი ეტაპი დაიწყეს. ამ პროექტის განხორციელებისთვის და მომავლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მეგობრობა, სტრატეგიული ურთიერთობები. აზერბაიჯანმა ბოლომდე შეასრულა ეს ყველა მოთხოვნა. ეს არ იყო მხოლოდ სამუშაო პროცესი, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ტვირთზიდვის საქმეში. დღეს ბაქო-თბილისი ყარსი არის ერთ-ერთი კონკურენტუნარიანი ტრანზიტული გზა. დღეს აქ მხოლოდ ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზის გახსნაზე არ გვაქვს საუბარი. ჩვენ თურქეთი, საქართველო, აზერბაიჯანს შორის ძლიერი თანამშრომლობის და საერთო ხედვის პირველი ნაბიჯებია და უყურებთ ამ პირველ ნაბიჯებს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საერთაშორისო ასპარეზზე დღეს ამ რკინიგზის სრული დატვირთვით ამუშავებას. იმიტომ რომ კრიზისულ პირობებში ძალიან მნიშვნელოვანია ალტერნატიული გადაზიდვის საშუალებების არსებობა და ეს მხოლოდ ალტერნატიული საშუალება არ არის, ეს არის მსოფლიო დონის და მსოფლიო მნიშვნელობის სტრატეგიული სარკინიგზო კვანძი. მსოფლიო ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზის საშუალებას კი არ უყურებს მხოლოდ, უყურებს რა დონემდე მნიშვნელოვანია და რა დონემდე უსაფრთხო იქნება ეს ტრანზიტული კორიდორი. ბაქო-თბილისი ყარსის სარკინიგზო ხაზის საქართველოს მონაკვეთზე ოპერატორის ფუნქციას შეასრულებს საქართველოს რკინიგზა, თუმცა აღსანიშნავია, რომ უკვე შეიქმნა ერთობლივი საწარმო საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ამ პროექტის გამართულად და საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად ფუნქციონირება. მადლობა, პირდაპირ ეთერში ნათია ქენკაძე საუბრობდა.